საქალაქო სასამართლომ შეპასებურს დღეს ორი ჯარიმა დააკისრა. 8,644,620 მილიონი კოალიციაში შემავალი პოლიტიკური პარტიებისთვის ავტოტრანსპორტით მომსახაურების უსასყიდლოდ გაწევის გამო. 2,373,475 ლარი კი ქართული ოცნების პარტიული ოფისების გარემონტებას უსასყიდლოდ განხორციელებისთვის ორივე შემთხვევაში საქმე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის სამართალდარღვევის ოქმს ეხებოდა ერთიანობაში კომპანიას 11,118,105 ლარის გადახდა უწევს. შეპესე ბურჯისა და მენეჯმენტ სერვისის დაჯარიმებას უკანონოს უწოდებენ კომპანიის ადვოკატები. ალა კახნიაურის განცხადებით კომპანია ოფისებში რემონტს მენეჯმენტ სერვისის დაკვეთით აწარმოებდა. პოლიტიკურ პარტიებთან კი მას შეხება არ ჰქონია. შეპესე მენეჯმენტ სერვისმა აღნიშნული ფართები მიაქირავა პარტიებს. და აქედან გამომდინარე კონტროლის პალატამ დაიწყო ამ საკითხის შესწავლა. არ მოეწონა ჩვენს მიერ წარდგენილი საბუთები, კერძოდ მესაკუთრეებთან დადებული ხელშეკრულება, ნარდობის ხელშეკრულებები ამ ფართების გარემონტების შესახებ, გამოიყვანა და ადგინა თავისი ციფრები. შეპესე ბურჯის დირექტორის განცხადებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ წარდგენილ დოკუმენტში, რის საფუძველზეც სამართალწარმოება დაიწყო, არარსებული მისამართები და არარეალური თანხები ამითითებული. ილგანში არ არის ოფისი, ყველა მიწის, ესო სად არის ოფისი, ყველა მიწის. არდენახში ქართულ ოცნებას არავითარი ოფისი არ აქვს. ორთაჭალაში ქართულ ოცნებას ამ დორგას ოფისი არ აქვს. და ნუ ეს დოკუმენტი უკვე ყალბია. დღესვე საქალაქო სასამართლომ შეპესე ბურჯი 8,644,630 ლარით დააჯარიმა. ამ შემთხვევაში კომპანიას სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბრალი პოლიტიკური პარტიების სასარგებლოდ ავტოტრანსპორტით უსასყიდლო მომსახურებაში წაუყენა. კომპანიის ადვოკატების განცხადებით მათ სასამართლოს ანგარიშწორებაც წარუდგინეს და პარტიებთან დადებული ხელშეკრულებებიც, თუმცა მოსამართლემ ეს მტკიცებულებები არ გაითვალისწინა. ახლა დათვლილი აქვთ არა გაწეული მომსახურების ღირებულებიდან, არამედ მთელი მანქანების ღირებულებიდან, რაც საკუთრებაში გააჩნია ჩვენ კომპანიას. ამ ავტომანქანების ღირებულება გაამრავლეს 10-ზე და ამ თანხით ცდილობენ ეს თანხა ჩაგვითვალონ შემოწირულობად. კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით დაკისრებული თანხა 7 დღის ვადაში უნდა დაფარონ. თუმცა მათივე თქმით ჯარიმის გადახდა შეუძლებელია, რადგან კომპანიის ყველა ანგარიში უკვე დაღადაღებულია.